როცა არ იყო წყალი გაკეთებული, პრობლემები მექნებოდა, უნდა მომეტანა წყალი, უნდა მეყიდა, ავზები უნდა მომარაგებია, ფინანსურათაც მიჯდებოდა ეს ყველაფერი. ახლა რო არის წყალი 24 საათიანი გრაფიკით, უფრო თავისუფლად მუშაობ და უფრო ეკონომია გამოდის. ადრე როცა წყლის პრობლემა ქონდა, დარბოდით ზემოთ, ქვემოთ და მეორე ნასოს სარგებლობდით, რომ ასულიყო წყალი ზემოთ. და დამატებითი ბევრი რამე გჭირდებოდა. ხარჯები იყო უფრო ბევრი, ძალიან ბევრი და მიხდებოდა ბევრი სირბილი. ეხლა შედარება არ არის, აი, მართ გემრიელად, კომფორტულად, იმიტომ რომ გემრიელად არის წყალი. საქართველოს მასშტაბით მოიწყობა 11 წყალარინების განმწმენდი ნაგებობა. აღნიშნული განმწმენდი ნაგებობები მოიცავს საკანალიზაციო წყალის როგორც მექანიკურ, ასევე ბიოლოგიურ წმენდას. დღემდე საქართველოში არ არსებობდა მსგავსი ტექნოლოგიები და აზიის განვითარების ბანკი იყო პირველი დონორი ორგანიზაცია, რომელმაც დანერგა აღნიშნული ტექნოლოგიები საქართველოში. დღეის მდგომარეობით ქალაქ ზუგდიდის მაცხოვრებლებს 24 საათის განმავლობაში მიეწოდება ხარისხიანი წყალი. ასევე დასრულებულია გამწმენდი ნაგებობა, რომელშიც უკვე მოხდება ბიოლოგიურად წყლის დამუშავება და უკვე სუფთაც წყალის ჩადინება მდინარეში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ეკოლოგიური თვალსაზრისით. It's very important for cities to have this kind of service. To be able to attract investors in your city, to be able to attract tourists, you need to have these kind of modernized services. And Georgia's made some real strides ahead with this project.